გასუფთავების აქცია ლაგოდეხის ნაკრძალში. აქციაში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკის საერთაშორისო სკოლის 70-მდე სტუდენტმა, უცხოელმა პროფესორმა და ნაკრძალის რეინჯერებმა მიიღეს მონაწილეობა. Სტუდენტებმა სტიქიური მოვლენების შედეგად ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიაზე დაზიანებული მაჭის ციხის ბილიკი აღადგინეს. დასუფთავების ბოლოს კი ეკოტურიც მოეწყო. ღონისძიება დაცული ტერიტორიების აგენტოს ორგანიზებით ჩატარდა. Lagodekhis ნაკრძალში რათა რეაბილიტაცია ჩაუტაროთ მაჭის ციხის ტურისტულ ბილიკს, ასევე რეაბილიტაცია გაუკეთეთ ხიდს და შემდეგ დავასუფთავებთ გარემოს. Და ეს არ არის პირველი, როდესაც აი ისეთები ვასუფთავებთ გარემოს. საქართველოში პირველად არ ვარ, ძალიან მომწონს საქაური ბუნება და ამიტომ ხშირად ვიღებ მსგავს აქციებში მონაწილეობას. სტუდენტებთან მუშაობა დიდი სიამოვნებაა, მით უმეტეს იმ შემთხვევაში, თუ ეს გარემოს დაცვას ემსახურება. Projects აქვს რამოდენიმე მნიშვნელობა, ერთია რომ მიღებული საქმიანობის სასარგებლოა საზოგადოებისთვის და ასევე სტუდენტებს განუვითარდებათ მოხალისეობრივი ჩვევები და ღირებულებები.